ინფორმაციის შესახებ გავიგეთ მხოლოდ მედიიდან. ჩვენ მოვახდენთ ამის შემოწმებას, რა თქმა უნდა, ჩვენი წარმომადგენლები ესტუმრებიან მას. არასამთავრობო ორგანიზაცია ახალგაზრდა ადვოკატები იუსტიციის სახლის ყოფილი თანამშრომლის ირაკლი ქველიძის სამსახურში დაბრუნებას მოითხოვენ. ირაკლი ქველიძე გათავისუფლებას თავის განსხვავებულ პოლიტიკურ შეხედულებასა და იუსტიციის სახლის მაღალი თანამდებობის პირების მხილებას უკავშირებს. ახალგაზრდა ადვოკატთა ხელმძღვანელის არჩილ კაიკაციშვილის განცხადებით ირაკლი ქველიძეს საქმე თბილისის საქალაქო სასამართლომ წარმოებაში მიიღო და ამ ეტაპისთვის სასამართლოს სხდომის ჩანიშნვისთვის ყველა სამართლებრივი პროცედურა ამოწურულია. ირაკლი ქველიძე ბრძანების გაუქმებასა და თანამდებობაზე აღდგენას ითხოვს. ერთ დავწყო და მომზადდა და ხელშეკრულება ირაკლი ქველაძე, რომელიც დღევანდელ ჩვენს ბრიფინგს ესწრება, თავს მიიჩნევს და ჩვენც ძალიან სახვად მივუთითებთ, რომ ის არის პოლიტიკური ნიშნით გათავისუფლებული იუსტიციის სახლიდან ადეიშვილის მოქმედი კადრების გადაწყვეტილებით. ჩემი მიმართვის ფორმები გახდა ჩემი სამსახურიდან გაგდების, სამსახურებრივი რეპუტაციის შელახვის, ღირსების, პატივის, უკიდურესად დაკნინების საფუძველზე ჩემი სამსახურიდან გაგდების და სამსახურიდან გაშვების მიზეზი. არაფერს ვფასდათ, ჩვენ ამ ბრძოლას არ შევწყვეტთ, პირიქით ეს არის გამოწვევა, მიგვაჩნია, რომ ჩვენ ჩვენი საქმე, ჩვენი ქვეყნის საქმე უნდა ვაკეთოთ იმ პოზიციაზე, რა პოზიციაზეც ვიმყოფებით და სწორედ ამ პოზიციაზე, ამ სამართლიანობის სადარაჯოზე ჩვენ ვაკეთებთ საქმეს. ბათუმის ტექნოლოგიური უნივერსიტეტის შენობაში ბიზნეს ცენტრი.